ქმარი მივლინებიდან მოულოდნელად ბრუნდება. და ნუ ერთოთახიან ბინაში ცხოვრობენ და ეს კაცი საყვარელი დაიმალება ტელევიზორის უკან. მაგრამ მოხდა ისე, რომ იმ პერიოდში მიდიოდა მსოფლიო ჩემპიონატი და კაცმა არც აცი არც აცხილა დაჯდა ამ ტელევიზორის წინ და დაიწყო ფეხბურთის ყურება. ეხლა ამ ქალს უნდა რომ როგორმე გაიტყუოს, ეძახის, მოდი საჭმელი ჭამე, ან იბანავე, ან რამე, არ გადის ეს კაცი. ერთ თამაში დამთავრდა, მეორე დაიწყო. თუ რამე გინდა აქ მოიტანე თუ არა და არ მინდაო. და უყურებს ამ ფეხბურთს. მიხვდა ეს ქალი რომ ესე არაფერი არ გამოვიდა, დაიწყო ჭურჭლის მტვრევა. ეს კაცი არ აქცევს ყურადღებას. უყურებს და უყურებს ამ ფეხბურთებს და ამ ქალმა მოკლედ რაც კი ჭურჭელი იყო დაამტვრია, გადავიდა ხრუსტალის ვაზებზე და ბოლოს ერთი ძალიან ძვირფასი ანტიკვარული ვაზა ჰქონდა და დაახეთქა ერთხელ არ გატყდა. აიღო დაახეთქა მეორედ კიდე არ გატყდა. და მესამედ კედელს ესროლა და კიდე არ გატყდა და სულ ყველაფერი დაავიწყდა ის რათაც ამტვრევდა და გამოვიდა და კაცს ეუბნება, კაცო, ეგეთ საოცრება გაგიგიაო, აი ეს ვაზაო სამჯერ დავახეთქე და არ გატყდაო და კაცმა უთხრა, ეგ კი არ არის საოცრება, საოცრება ის არისო, რომ ეხლაო მსაჯიმაო წითელი ბარათი მისცა ფეხბურთელს და შენ კი გარაო.